ქართული ოცნება ქართულ და საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს მიმართავს. კოალიცია ითხოვს რეაგირება მოხდეს ყველა იმ ფაქტზე, როდესაც ხელისუფლებამ სამოქალაქო დაპირისპირების გაღვივება და ახალგაზრდების დანაშაულებრივ ქმედებაში ჩათრევა სცადა. ერთ-ერთ ასეთ შემთხვევად ქართული ოცნება ბეშუმში მომხდარ ინციდენტს ასახელებს და მმართველ პარტიას მის მიერვე შეთავაზებული პარტიათა ქცევის დეკლარაციის დარღვევაში ადანაშაულებს. კოალიცია მზად არის დაინტერესებულ პირებს ყველა ასეთ ინციდენტზე მის ხელთ არსებული ინფორმაცია მიეწოდოს. ნაწყვეტი ქართული ოცნების განცხადებით. კოალიცია კიდევ ერთხელ ადასტურებს ერთგულებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მიმართ. ამ სულისკვეთებით კოალიცია სამოქალაქო საზოგადოების მიერ 16 ივლისს შეთავაზებულ 17 პუნქტიან დეკლარაციას უპირობოდ უერთდება და იქ მოცემული ქცევის წესების ვალდებულებასაც იღებს. თუმცა ქართული ოცნების შეშფოთებას იწვევს მმართველი პარტიის მხრიდან ქცევის წესების სისტემატური დარღვევა, ნათქვამია კოალიციის განცხადებაში.